Рагавлена შეიძლება ჰქონდეს ქართულ ეკონომიკაზე მასშტაბურ სანქციებს, რომელიც რუსეთის წინააღმდეგ გამოქმედა. Сфеრო სპეციალისტები ამბობენ, რომ მკაცრი შეზღუდვები საქართველოსაც აისახება. Მათივე განმარტებით, რუსეთიდან ჩვენს ქვეყანაში მთელი რიგი პროდუქტები შემოდიოდა. Სწორედ ამის გათვალისწინებით და პრობლემების თავიდან ასაცილებლად ხელისუფლებამ ალტერნატიული გზები უნდა იპოვოს. Ирб Гавлини сауцлебат моахтенс, имитом ро БМА Русетис экономикан да сакомт мишлюване საქართველოსთვის არის მთელი რიგი მიმართულები, მათ შორის რამდენიმე სტრატეგიული მოხმარების პროდუქტის თვალსაზრისით, ძირითადად ასე ვთქვათ, იმპორტიორები არიან უკრაინა და რუსეთი, მაგრამ ფიქრობ ამაზე ჩვენს პარტნიორებთან ერთად აქტიურად უნდა იმუშაოს ჩვენმა ხელისუფლებამ, რომ ის რისკები, რაც ეკონომიკური თვალსაზრისით ამ კონფლიქტთან მიმართებაში არსებობს, მაქსიმალურად იქნას დაბალანსებული.